آقای میتونم با آقا نخ کشیم تو آن کیک شده تکن او میلی ارو بابا بدار بابا بابا هدیس هدیس امیر اوانیون هدیس اسی اخلاص تو دامی تو تخل شیم Thank you.
Ты, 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 ты
Wir haben so Anarchie! Hey, geht schon. Wir sind Koma! Die Schatten! Hau ihn alle! Hau ihn alle! Hau ihn alle!
ਕਰ ਆਪਣੀ ਆਉ ਖਾਰੀ ਆ ਵਿੱਚ ਹੂ ਜਾ ਕੇ ਤੂੰ ਆ ਆਉ ਆ ਕੇ ਤੂੰ ਆ Ja, mach rein, ja.
გადადი ტიკეთ ბიჭო, გადადი ტიკეთ. ატიგარე! ანასი მალე ბერკავაჩე! Ауч!
Ministeri! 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 Caro! Давай, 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 Дато, Вито. Да, сина ми ари, еш еди. Дати, еди. Дато, дато. Давай, дача, шара ушо, чона. Ჩემგან ის განიღო, შეუნა უსო, მუთი და კიდო აღებას, ჰე. არა ინტერესს. Ja, Bogani, ti je magi ukvidje, valjda.
Thank you.
ხას ამაჟარეშია ბიჭო რატო არის გულიერე ანუ მოკლე ძი ეგი ფუტაისელი ფუტაისელი ოუკი ხოცე სამა ამაჟიგრი აჩარო ეგ ისე უნდა დაალაფა ემასე ოგალი გუბინე ატა ავიდა ემასე უპირატესობა გა კარგია გეხუთო მაგი ბენია აუ ას შენ რო მეჟე რატო არ მოუ ოუდა ვადა ანი რატო მაიმ დაძლიერე დაძლიერე გულენ გავიდა დაარდ ბუსი თავში ვიდო გუჯარემო ავიდა რატო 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 მაგარ ზღურე ხო მესამე შემოვი მაგარი ჩამოვხრე ემასე, გარდია, თუ გენასვა. ემასე, გარდია.